მოგესალმებით ეთერში აბარი ერი ოპოზიციის შეცვლილი ტაქტიკა და წერტილოვანი პროტესტი დღეს. პროტესტის ლოკაცია 4 იყო. სხვადასხვა ადგილზე სუსი, ჯანდაცვის სამინისტრო, სასამართლო, იუსტიციის სამინისტრო. ამ დროისთვის დაკავებულია 46 აქტივისტი, რომელთა უმრავლესობის ვინაობა უცნობია. Paralelურად Მიხეილ სააკაშვილის შიმშილობის 41 დღედადგა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უარესდება. Სულ უფრო მეტი ორგანიზაცია თუ დასავლელი პარტნიორი აფასებს მის მიმართ მოპყრობას როგორც შეურაცხყოფელს და თითქმის წამებასთან გათანაბრებულს. ხელისუფლება კი კვლავ უარსაცხადებს მის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანაზე. Დღეს Მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი გაიმართა, თუმცა მის გარეშე ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ სააკაშვილის სასამართლოზე მიყვანა საშიშია. Როგორ განვითარდება პროტესტი და პროცესები, ამაზე ვსაუბრობთ დღევანდელ გადაცემაში სამოქალაქო აქტივისტებთან, პოლიტიკოსებთან, ექსპერტებთან ერთად. წარმოგიდგენ ჩვენს პირველ ორ სტუმარს, გრიგოლ გეგელია, ლელო საქართველოსთვის, გიორგი კაპანაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, გრიგოლ. დღევანდელი დღე იყო განსხვავებული წინა სხვა დღეებისგან. Opozicijur protestis თვალსაზრისით დაკავებულია 46 ადამიანი. Როგორ შეაფასებთ დღევანდელ დღეს, მოდი ეს გვითხარით ხარით პირველ რიგში. Მოგესალმებით, ესაა ჩვენს მაყურებელს. დღეს ჩვენ უკვე დავწმუნდით ბოლომდე იმაში, რომ არ მარტო ავტოკრატია, უკვე დიქტატურა მყარდება და ეს არ არის ცარიელი სიტყვები, ეს არის ყველა შესაძლო აზრის მატებელი სიტყვები. Ჩვენ ბოლოს ხარ დრას პირველი ქართული ეს აცხადებს სახელმწიფო აღარ არსებობს, სახელმწიფო არის თვითონ, რომ წითელი ზღვარი აღარ არსებობს, მორალური საზღვრები აღარ არსებობს, პოლიტიკური საზღვრები აღარ არსებობს, სასამართლო აღარ არსებობს და პროცედურული დემოკრატია აღარ არსებობს და რაღა დარჩა მაშინ? ამის მიღმა დარჩა კობახიძე და ღარიბაშვილი თავისი პარანოიდული თეორიებით არ მოვედებენ შეფასებას. რაღაცა თემებით ვიღაცა ელენე ხოშტარიას წამლავდა და სააკაშვილის საკაცით გატაცებას აპირებს, ვიღაცა აი ამ დონის მავნებლობა შეგვშა. მას შესაძლოა ქვეყანა წარმოიდგინოთ არის ომში ოფიციალურად ჯარი უწევს, ნებისმიერ მომენტში შეიძლება დაგვჭირდეს რაღაცა სამხედრო მენეჯმენტის სკოლა, ხო, ადეკვატური ადამიანების სკოლა. წარმოიდგინოთ ვინ მართავს ამ მართლაც უბედურ ჩვენს სამშობლოს. ოდესაც ადამიანები, რომელიც ამბობენ, რომ ერთი კაცი არ შეუძლია და გადაიყვანონ ჰოსპიტალში, ადეკვატურ ჰოსპიტალში, ისე რომ ის დაიცვან, რომ ერთი კაცი არ შეუძლია და ბადრაგის მეშვეობით გადაიყვანონ, ისე რომ ის დაცული იქნას, ხო? აი წარმოიდგინოთ ჩვენ აბსოლუტურ აბსურდში შევედით ან სასამართლო ზეზირის გამო სააკაშვილი არ გადაყავთ სამოქალაქო კლინიკაში. აქ არის ორი მთავარი მიზეზი ჩემი აზრით. პირველი არის შიში, რა თქმა უნდა, შიში იმისა, რომ არაფრის თავი არ გააჩნიათ, იმიტომ რომ მართლაც უთავბოლო ხელისუფლება, ძალიან მიხარია თამას ხედავენ, რომ არაფრის თავი მათ არ გააჩნიათ. ქვეყანა მეორე ომშია, აგერ ერთი წესი 900 მილიონი გაიტაცა კაცი, დღემდე არ იციან სად არის და რა შეუძლეთ, რა გამოსდით, რომ აქტივისტები, რომელიც თავისთვის დგანან, აი ესე დაგვერიონ ხოლმე ადამიანებს და წაგვათრიონ და განგვარიდონ, როგორც იტყვიან ხოლმე. აქ დიდი გული აქვთ. აი ხა დღეს სასამართლოსთან 13 რიგი დავთვალე პოლიციის და ეს სხვა ეს იგი მცველების, ხო, 13 რიგი. 5 ივლისს 13 კაცი არიდგა იქ იმ სკვერში, სადაც შემდეგ მოკლეს ჟურნალისტი ცემით ფაქტობრივად, ხო? წარმოიდგინეთ, აი ეს არის ამ სახელმწიფოს ნამდვილი სახე. იქ არის მაგარი, სადაც საერთოდ არ უნდა იყოს აი ამ დოზი წარმოდგენილი, არაფერი მისგან არ მოითხოვება და სადაც მოითხოვა რაიმე ადეკვატური მისგან, მაგალითად საქართველოს მესამე პრეზიდენტის ადეკვატურ სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანა, მისი შესაბამისი უსაფრთხოების უზრუნველყოფა, იქ არაფერი არ გამოსდით. მაგრამ მეორე ახსამ ბუნებრივი არის პოლიტიკური რევანში და ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია. ქართული ოცნება ცდილობს, რომ თქვას, რომ მას აქვს ალაუფლება და აი როგორც ბავშვი რაღაცას დახარბდება, ხო, დაჟინებულია რა, აი ჟინით, აი ჯინით, აი რევანშისტული განცდით, რომ აი მე მაგ ალაუფლება. ისინი ცდილობენ ამის დემონსტრირებას, ყველაზე პრიმიტიული, ყველაზე უგემოვნო თვალსაზრისი და ეს დავამატებდი, აი სასამართლო ეგრეთ წოდებული არის სამარცხინოც, ახლა ნახეთ, ხო, რასაც ადამიანის იმის საშუალება არ ეძლევა, რომ თავის სასამართლო საქმეზე გამოვიდეს სიტყვით და პროცესში იქნას ჩართული. ეს ხო ყველაზე საბაზისო უფლება ადამიანისა, ხო? ამას რა შეიძლება გააჩნდეს მართლმსაჯულებასთან საერთო? არაფერი. ამას რა შეიძლება გააჩნდეს დემოკრატიასთან საერთო? არაფერი. ეს არის სახელმწიფოს გადაგვარება და პოლიტიკური დავა. ნაციონალურმა მოძრაობამ ცოტა ხნის წინ გაავრცელა განცხადება, რომელშიც ნათქვამია, რომ პარტია სრულ პასუხისგებლობას იღებს, რომ საპროტესტო აქციები არ გამართება იმ საავადმყოფოს გარეთ ან მიმდებარედ, სადაც პრეზიდენტი სააკაშვილი იქნება გადაყვანილი. რისი თქმა გინდოდათ ამით, რომ ხელისუფლებას გინდათ შიშები მოუხსნათ, რომ გადაიყვანონ ის კლინიკაში? ნინო, მადლობა მოწვევისთვის. რასაკვირველია, ჩვენი მიზანი პირველ რიგში არის, რომ გადარჩეს მიშა სააკაშვილი და მისი სიცოცხლე. ამიტომ იმ შემთხვევაში, თუ ქართული ეცნება მიიღებს გადაწყვეტილებას, რომელთან მიღებასთან დაკავშირებითაც ვალდებულია, რომ ასეთი გადაწყვეტილება მიიღოს, ხო, ჩვენ რა თქმა უნდა სრული პასუხისმგებლობით შეგვიძლია განვაცხოთ, რომ გენდობათ ხელისუფლება? არ ვიცი, გენდობათ თუ არა, მაგრამ ჩვენ სიტყვას ვამბობთ და ამ სიტყვას ჩვენ შევასრულებთ. მაგრამ ის რაც
დღეს მოხდა, ის რაც ამ დღეების განმავლობაში ხდება, რა არის ნინო? ეს არის აქტიური ადამიანების მიმართ გამოცხადებული ნადირობის ქრონიკა. იჭერენ ყველგან აქტიურ ადამიანებს, ყველგან და გარკვეული ასე ვთქვათ, რაოდენობის, რასაც ისინი გაწყდებიან უბრალოდ. და რაც ხდება მიშას მიმართ, ეს არის გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა. ეს ადამიანი პირდაპირ თქვა ქართულმა უსმო რომ ფაქტობრივად გაწირა სასიკვდილოდ. იმიტომ რომ სადაც იმყოფება, ეგ შესაბამისი სამედიცინო სერვისი არ აქვს. ხო, ახლა რაზე ვსაუბრობთ ამაზე? ადამიანი ან უნდა გადარჩეს, ან არ უნდა გადარჩეს. და რომ გადარჩეს, უნდა გადაიყვანონ სამოქალაქო კლინიკაში. ამიტომ თუ გადაიყვანენ სამოქალაქო კლინიკაში, რა თქმა უნდა, პირადად მე როგორც ერთი ადამიანი ისე მთელი პარტია ვამბობთ და ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ აი ამ კლინიკის ირგვლივ ან სიახლოვეს არანაირი საპროტესტო აქცია არ გამართება. არ ვიცი ამას დაიჯერებს ქართული ოცნება, არ ვიცი ამას არ დაიჯერებს, მაგრამ ხალხს ხომ ვეუბნებით ჩვენ, ხომ ფაქტობრივად ვაშიშვლებთ ღითი დღე ქართულ ოცნებას. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი იმისაც, რომ ის გაუშვათ სახლში. ქართული ოცნება გაუშვათ ოპოზიციაში, მაგრამ ეშინია ქართულ ოცნებას დღეს. ეს ხომ ფაქტია, ამიტომაც აგრესიულია, დაუნდობელია და უკვე ასე ვთქვათ, ქუჩებში პირდაპირ ნადირობს. ეს ტაქტიკაზე კითხავს ხვალისთვის ნიგამელიამ დაანონსა 2 საათზე შეკრება ვაჟა-ფშაველას ძეგლთან, ხო? ეს ნიშნავს, რომ სუსტან იქნება ისევ აქცია. ეს ორი ადგილი ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან და სავარაუდოდ აქცია გადავა სუსტან. დღეს ძალიან გრძნობიარე იყო პოლიცია და ხელისუფლება სუსტან მიახლოების საშუალებაც არ მისცეს, ხო? არავის, რაღაც განსაკუთრებული ფორმა იყო დაკავებების, ანუ ყოველგვარ დარღვევის გარეშე უბრალოდ დაკავებდნენ ადამიანებს. რატომ გადაწყვიტეთ, რომ იგივე გაიმეოროთ? 46 ადამიანია დაკავებული და როგორც ვიცი, ადგილების პრობლემაა უკვე წინასწარ დაკავების იზოლატორში, აქტივისტები ვერ ეტევიან. ხვალ რა იქნება, შეგიძლიათ გითხრათ? მელიამ დაანონსა, გუშინ რომ ყოველ დღე რამდენიმე ლოკაცია იქნებაო და ერთი დარჩება ყოველთვის სიურპრიზათო. ხვალ ჯერჯერობით ერთი ვიცით, ანუ რჩება დიახ. ხო, რა ხდება? 4 და 3 არ არის ხვალ. ერთი ადგილია მარტო. არ გამოურიცხო რომ კიდე რამდენიმე იყოს. ნინო, ესე იგი რა ხდება და ქართული ოცნების პირობებში სუსი იქცა ბოროტების სიმბოლო. ანუ ამ რეჟიმის ბოროტების სიმბოლო არის თავმოყრილის სუსი. და ამაზე მეტყველებს ის ასე ვთქვათ, ის ინფორმაციები, რომელიც გამოდის სუსიდან და რომელთაც აღმოჩნდა, რომ თურმე სასულიერო პირებს უსმენენ, დამლაგებლებს უსმენენ, ყველა სუსმენენ ამ ქვეყანაში, ხო? ამიტომაც ბიძინა ივანიშვილმა თავის დროზე მიიღო გადაწყვეტილება და სუსი ჩააბარა იმას, ვისაც ყველაზე მეტად ენდობა, გომელაურის გარდა. ხო, არის ასეთი ადამიანი ლილუაშვილი, რომელიც მასთან ქართულ ბანკში მუშაობდა და დღემდე ის განაგებს სუსს. ამიტომ რა თქმა უნდა, თუ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ბრას და პროტესტს გამოხატავთ მათ შორის, აი ამ ბოროტების სიმბოლოს სიახლოვეს, ეს ჩვენი ლეგიტიმური უფლებაა. შესაძლოა ხვალაც ადამიანთა დიდი ჯგუფი დააკავონ, იმიტომ რომ გავეშებულები პირდაპირ ნადირობენ საქართველოს მოქალაქეებზე, მაგრამ პროტესტი, რომელიც დაიწყო, აღარ უნდა გაჩერდეს ჩვენ მოქალაქეებს. Ну სუსი იქნება ერთ-ერთი მთავარი სამიზნე. ჩემი აზრით უნდა იყოს, დიახ, უნდა იყოს. გრიგოლ, ხელისუფლება ჯერჯერობით არ რეაგირებს იმაზე, რაც ისმის უკვე დასავლეთიდან, მაგრამ მოდი განვიხილოთ, შეიძლება თუ არა ამ ყველაფერს გვერდი აუაროს ნებისმიერმა ხელისუფლებამ, არ ვიცი, თვით ლუკაშენკომაც კი, როდესაც Amnesty International-ი ამბობს, რომ აშკარაა პოლიტიკური შურისძიება სააკაშვილის წინააღმდეგ, როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტი ამბობს აი სიტყვასიტყვით ასე, რომ მოუწოდებს საქართველოს მთავრობას დაუყოვნებლივ გადადგას ნაბიჯები, რათა უზრუნველყოს სააკაშვილის როგორც გადაუდებელი ფსიქოლოგიური, ისე ფიზიკური საჭიროებების დაკმაყოფილება. ჩვენ კვლავ მოუწოდებს საქართველოს მთავრობას, რომ მოექცეს სააკაშვილს სამართლიანად და ღირსეულად საერთაშორისო სტანდარტების და საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ უკვე არის განცხადებები ევროპარლამენტარებს, აღარ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან ენა აქვს შეჩეული ევროპარლამენტარებზე, თვალში ეპატარავებათ, ანუ ხან ამბობენ, რომ მათ არავინ არ კითხავს ჩვენ საქმეში ჩარევას და ნუ ხან ამბობენ, რომ არიციან არაფერი და კარგად გაიგონ რაშია საქმე. მოკლედ, აი ეს ორი განცხადება, ყველაზე ავტორიტეტული უფლებადაცვითი ორგანიზაცია Amnesty International-ი და სახელმწიფო დეპარტამენტი. აი ამ ყველაფერზე გვერდის ავლა რამდენად შესაძლებელია საერთოდ? შეუძლებელია, შეუძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, ბუნებრივია, თუ ეს ხელისუფლება თუნდაც ფორმალურად ინარჩუნებს პრო-დასავლურ კურსს, ანუ ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსს. თუ ეს ხელისუფლება წავა უკვე ღიად, თორე ესე წასულია საქმით პუტინის და ლუკაშენკოს გზაზე, მაშინ თავსებადია, ბუნებრივია. აი ნახეთ როგორ მარტივად გასამწყო ტრაგიკულად, მაგრამ მარტივად საქმე. ყველას უნდა ესმოდეს ძალიან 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 მარტივად ჩვენს მენელსო. ახლა არჩევანი არის ან დასავლეთი, ან
Lukashenko Putini. Ai amdenat martivia me anu pas komet. Ies kvakobili usmara, ies kvakobili usmara. Me anu pas martivia me binarobia anu pas martivia. Chota khashi dagidgeba tarchevani naqurebels ro shevaxsen. Uga dagidge ogonats. An otsneba, an Evrokavshiri da Evropa da es ori ram male tavsebadi ubralod agar ikneba. Principshi man do artva man zalyan kargat rom kartveli eris geopolitikuri archevani da meore khul kartuli otsneba aris ertvetan ara tavsebadi rom an ert Man muss gar nicht machen, sonst können wir gar nicht machen. Aber ich sehe auch die Ideologie, was da passiert, da auch, was sagt er sehr sauber. Weil ich denke, wenn wir so etwas glauben, wenn wir was Kartoffeln, wenn wir Kartoffeln bekommen, dann wird wir erstat. An, na gar nicht Kartoffeln, Ozeban, das ist aber mit der Kreml. Ne, wir müssen quasi mit der Aussage. An, was kommt? Wolski's Kommentar, Kubilius, Moklet, Ketuitra, Kubilius, Rock, ihr ganz hat der Basak, ich hab's Wurzel, das ist mir sehr ulat, gar Analyse Situation. Kubilius, Antwort, ich hab's Patara. Hol, KGB, was ich mir bei Ugas kommentiert habe. Tadat Kubilius, Welkachaus, am Simaglebs, Magram, Rasvisant, Baton Kubilius, Mautsov, so, da hätte ich am Simaglebs. Amasobashi, Kubilius, ganz hat Raus, Sakatos, Somkhetze, Azerbaijan, da ich die Region, Politik, da, weil das mir jetzt allein hat, da ach so, das so, es hat mir eine Beeis, Schwedeul, Romas, Schegachset, Pirol, April, Serlich, eine Kaige, Kartul, Lotzbe, Haranos, Romil, Rasius, es krebs die Baton in Bizina, Hoval, das Kawachs, Amit, es krebs die Baton in Bizina, es hat das Kopf, Erebit, Gumne, Boda, Irwell, April, ganz krebs, Schemdek, Schwedive Matgana Gamosat Edeli, Ebersa Dagosch wieder Sakat, Lüke oder Saksibis, Schorbli, im Schottuki, Massajobis Deporma, Mochtaboda, Rats Mochta, Chandauka, Samasi Millioni, Imitom Marapel Mochta, Massajobis Deporis. Mimat Tulebit, Meshakas, der Kassel, der Maschine, der S. Schwede oder im Holo Schwedim, Raval Tagan, und es ist Haudeno Privat, Tulia, Europolitikas, der Schina so privat, ist in Ivitzreben, und Professor Undat und Ivitzkonom, S. Schwedeari, Telischen, Europoli Parlamenti, Prozess Sakatus. Ich bin total anschließend. Ich habe gesagt, dass ich das heißt, ich habe gesagt, dass ich das Experte ist, Range, was ich habe. Experte ist, Gruppe, was ich habe. Wir haben gesagt, dass ich das habe. Wir haben gesagt, dass ich das habe. Ich habe gesagt, dass ich das habe. Ich habe gesagt, dass ich das habe. Ich habe gesagt, Viola von Kramoni, Romelis, Kollege, der hat gesagt, dass ich das habe. Ich habe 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 gesagt, Ich habe das Gefühl, dass ich das Gefühl habe. Womit Edi da war, Holme Politik ganz hat er Bibs, ho, weil er Perser, Edi da war. Ich habe das Gefühl, dass ich das Gefühl habe, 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 dass ich Eigentlich schon mal, wenn sie ziehen, es war bei Salkaliani, in der Kitwake dann, Kabot, Botschorischuli, Batoni, Hellaschuli, Matko, Gadasavadizia, und dann muss man ja auch zu Lobby, da reit Madgans, Eurostruktur, Matko, Gadasavadizia, und ich sage, es ist Pitonam, und dann Botschorischuli, Magalit, trotzdem haben wir es für die Parlamentarier, aber es hat zu jetzt, ho, Rosa, mehr mit Sande, aber ich glaube, ich habe schon die Parlamentarier, die Kosi, Matko, Arizia, hat Kohlrissi, ho, Matmina, Kitho. Seit dort ra sind diese Darien kaum am Kreuzprozess. Er tut die formal urat meins. Am Bovero, es kommt zu einem Prozessalurid. Russia Prozessalurid. Rogers Thomas Hendrik Ilvesmaik geht hat Russia wieder auf die Erde. Rogers ist erstere Prozessalurid. Rajanda Bonda, Rumel Zaris, das haben wir plötzlich monatlich supleba. Aber es ist ein Netpreis, der Netpreis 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 ist ein Netpreis, der
ფსიქოლოგიურად ზეწოლისგან თავისუფალი სივრცე უნდა იყოს იქ სადაც იქნება სააგაშვილი. ყველანაირად ფსიქოლოგიური ნაწილი ახსენა და ფიზიკური. ეს იყო პირდაპირ ეგზამენი, ის გუდანში არ იყო. ანუ სახელმწიფო დეპარტამენტი ამ სხვა გუდანში. ყველაფრის მიუხედავად ხელისუფლება თითქოს არაპირებს უკან დახევას. როგორ წარმოგიდგენიათ შემდგომი განვითარება მოვლენების? აი ცოტა ხნის წინ გამოვიდა სააგაშვილის პირადი ექიმი, რომელმაც თქვა, რომ მას დაზიანებები აქვს, მას ექსპერტიზა უტარდება ახლა და მან თქვა, რომ აი ბოლომდე არ დარჩა, მაგრამ აი წინასწარაც ნახა. მას აქვს დაზიანებები, ვიცით რომ მისი მდგომარეობა უმძიმესია, ცოტა ხნის წინ ქალბატონმა გიულია და ალასანია ყველას მიმართა, რომ რაღაცა გავაკეთოთ, ჩვენ შვილი მიკვდება და უმძიმეს მდგომარეობაშიაო, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი უთანაგრძნობს პრეზიდენტს ახლა და მისი პოლიტიკური მხარდამჭერები, არა მხარდამჭერები, ამას აღარ აქვს უკვე მნიშვნელობა. ითხოვს მის გადაყვანას ცოტა ხნის წინ გავრცელდა გოლი ეს საზოგადოებრივი ცნობილი ადამიანების მიმართვით შედგენილი, მაგრამ ხელისუფლება არ შეუვალი, ხო? როგორ ფიქრობთ, რამ შეიძლება ისინი აიძულოს, რომ მინიმუმ, ეს ხო მინიმუმის მინიმუმია, ჯერ გადაყვანაც არ ფსარნიშნავს პრინციპში, იმიტომ რომ ობიექტურად მაინც დამძიმდება მისი მდგომარეობა, იმიტომ რომ ის შიმშილობს. მაგრამ ეხლა უკვე ძალიან ძიმეა, ხო? რამ შეიძლება აიძულოს ხელისუფლება, რომ ეს ნაბიჯი გადადგას? ნინო, პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, რომ საქართველოს კონსტიტუციის მეცხრე მუხლის მეორე პუნქტის მიხედვით დაუშვებელია ადამიანის მიმართ არაადამიანური სასჯელის გამოყენება და არაადამიანური მოპყრობა. და ის რაც ხდება დღეს მიშასთან მიმართებაში, ეს არაადამიანური, ასე ვთქვათ, საქციელია. და ეს არის წამი სტოლფასი მოპყრობა, თქვენ სწორად აღნიშნით. იმიტომ რომ შესაძლოა ის მოტყუებით გადაიყვანეს რუსთავის საპატიმროდან. ეს ცენტრი ემპათია ასევე მის მიმართ მოპყრობას. მოტყუებით გადაიყვანეს, მე მასე, ასე ვთქვათ, ფიზიკურად შეეხნენ მას, გადმოათრიეს მანქანა. ეს ყველაფერი არის წამების სტოლფასი მოპყრობა და წერტილი. ეს სხვა არაფერი და ეს კარგად უნდა გაიგოს საქართველოს იმ მოქალაქემაც, რომელიც ოპოზიციას უჭერს მხარს და მანაც, ვინც ქართულ ოცნებას უჭერს მხარს. ამიტომ ქართულ ოცნებას ეს არ და ვერ უნდა შერჩეს. აქ საუბარია იყო იმაზე, რომ გადაუხვია თუ არა საქართველოს, ასე თქვა, არჩეულ კურს. დეკლარირებულად გადაუხვია უკვე. აქამდე იყო, რომ დეკლარირებულად დიახ, ჩვენ მივდიოდით ევროატლანტიკური მიმართულებით, მაგრამ რაღაცნაირად ისინი კულუარებში ცდილობდნენ რომ გაებათ, ასე ვთქვათ, ძაფები რუსეთის მიმართულებით, მაგრამ ის რაც ხდება დღეს თბილისის ქუჩებში, ის რაც მოხდა არჩევნებში, ბოლო არჩევნებში, ის რაც განხორციელდა მიშას მიმართ, დიახ, ეს უკვე დეკლარირებული გადახვევა ნატოსა და ევროკავშირისაკენ და დღეს საქართველოს სამწუხაროდ ამ ყველაფრის გათვალისწინებით როგორ გამოიყურება, იცით რომ აი ადამიანი რომ მივიდეს საელჩოში, მოითხოვოს ვიზა და არ ქონდეს პასპორტი. ამიტომ რაზია საერთოდ საუბარი, რა გაწევრიანების მოთხოვნა უნდა გავაგზავნოთ ჩვენ 2024 წელს? მაქ როცა ეგ უნდა დავივიწყოთ სავარაუდოდ, შეიძლება ვიზა ლიბერალიზაციაც კი შეგვიჩერდა, ვიზამ მოსვლა შეიძლება, სიცოცხლის უფლების შეზღუდვა ხდება ფაქტობრივად, ხო? იმიტომ რომ ეს არის ბუნებრივი უფლება, სიცოცხლის უფლება, ანუ იქამდე არსებობდა, ვიდრე საერთოდ სახელმწიფო შეიქმნებოდა და დღეს ეხა მიშას ეუბნებიან, შენ უკაცრავად, მაგრამ არ გაქვს უფლება რომ გადარჩეო, არ გაქვს უფლება რომ იცოცხლო, არ გაქვს უფლება რომ მიიღო ჯანდაცვის სერვისები. ანუ სხვა პატიმრები რომ გადაგყავს ჩვენ სამოქალაქო კლინიკებში, არაო, შენ მანდიყავიო და მოკვდიო. აი ამას ეუბნებიან დღეს. ანუ ადამიანს ფაქტობრივად, აი ჩვენ ვუყურებთ, როგორ შეიძლება ეს ადამიანი გარდაიცვალოს ციხეში, ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს და ვიმედოვნებ რომ ამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისაც, რომ ეს ასე არ მოხდეს და როგორ უნდა გავაკეთოთ, ხო? ეს კითხვა ამასაც შეიძლება. აი რა უნდა გავაკეთოთ? რა უნდა გავაკეთოთ? საპროტესტო აქციებზე როგორ რეაგირებს, ვიცით, ხო? სასამართლო პროცესებს კი არ მიიყვანეს. ეს სხვა შორს ბოლსკერ ჩემ საყვარელი კომენტატორი მან თქვა ასეთი რამე, რომ მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა მასზე ზრუნავდით, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ემოციური გადაიყვანეს ამის გამო. ბატონი ვოლსკი ვერ გამოვიდა ამ ცეკას ინსტრუქტორის პოზიციიდან. აი საბჭოთა კავშირის დროს, აი დისიდენტებს, პოლიტიკურ პატიმრებს, იმ ადამიანებს, ვინც რეჟიმს დაუპირისპირდებოდა, ნათლავდნენ ან ფსიქიკურად, ასე ვთქვათ, არაჯანსაღად და აბრალებდნენ რაღაც ძალიან არაადამიანურად ეპყრობოდნენ. ხო და ხა ბევრი, ასე ვთქვათ, ეს მაგალითი იყო, არა? აი ამ ასე ვთქვათ, როლიდან დღემდე ვერ გამოვიდა ბატონი ვოლსკი და ჩარჩა იმ როგორც ცეკას ინსტრუქტორში. ამიტომ როგორც ცეკას ინსტრუქტორი, ამიტომ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ხო ხა ვინმე ეგონა ეტები არის ყველაზე ეფექტური, მოდი ესე ვთქვა. აქციები შიდა ბრძოლა თუ საგარეო ზეწოლა, თქვენ როგორ გონია რომ მაინც საბოლოო ჯამში ნინო ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, იმიტომ რომ მე ერთ რამეში დავითანხმები ბევრს, ვინც ამბობს ხოლმე რომ დიახ, შეიძლება ჩვენ ამერიკა მხარი დაგვიჭიროს და დაგვიჭერს კიდევაც აუცილებლად ევროკავშირმა, მაგრამ ჩვენ თუ დღეს აი აქ ჩვენს ქვეყანაში
არ ვიმოქმედებთ, არ გამოძრებთ ხელებს, ფეხებს, არ გამოვალთ აქციებზე, დიახ, არ გამოვხატავთ მწვავე და პერმანენტულ პროტესტს, რომელიც ჯერ კიდევ საბედნიეროდ საქართველოს კონსტიტუციით გვაქვს განმტკიცებული, მაშინ არაფერიც არ მოხდება. Ну, რავი, ну დაელოდება იმას, ჩემი მეგობრო, აი, ეხლა ზოგიერთები რომ სახლებში შეხეთხართ, გეზარებათ აქციებში მონაწილეობის მიღება, ან შეიძლება მიზეზებიც გაქვთ ამისათვის, ან განაწყენებულები ხართ წინა ხელისუფლებას, მაგრამ ჩვენს თვალწინ იშლება ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობა. Იმიტომ რომ დღეს თუ მიშას ეპყრობიან ასე, ხვალ შეიძლება თქვენ მოგებყრან ასე. დღეს თუ ესენი კადრულობენ იმას, რომ ნადირობენ პირდაპირ ქუჩებში აქტიურ მოქალაქეებზე, ხვალ შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ მათი მსხვერპლი. ამიტომ მგონია რომ დღეს უკვე პოლიტიკური კინკლაობის დრო არ არის. ყველამ უნდა მივიღოთ ჩვენს პერმანენტულ წვავი აქციებში მონაწილეობა იმისათვის, რომ როგორმე მშვიდობიანად ვაიზროთ კატულიოცება. რეალობას თვალებში, როდესაც ნაციონალურ მოძრაობაზე მიხელ სააკაშვილზეა საუბარი, ხელისუფლება ქმნის ამ მითს და ამ რწმენას, რომ ისინი რევოლუციას ამზადებენ და შესაძლოა ბევრ ადამიანს ამისიც ეშინოდეს და იმიტომ არ გამოხატავდეს პროტესტს. მაგრამ სადღაც ნახეთ 14-ში. აი, არ ვიცი, ეს იარლიკი არის მოკერებული თქვენზე და ბევრს ჰქონდა მათ შორის პოლიტიკურ პარტნიორებსაც, მე ეს კომპლექსი დაძლია ყველა მათ შორის ლელომაც და დღეს მე მგონი ლელოს დაძლილი აბსოლუტურად ამ სახელისუფლო პროპაგანდის გავლენით. ჩვენ არ ქონია რაღაცას არა, დისტანცირებას მაინც ყოველთვის ვცდილობდით ხოლმე ნაციონალურ მოძრაობისგან, დღეს ეს აღარ არის დავანებოთ. იმაზე ხო ვთანხმდებით, რომ 14-ში 2012 წლის შემდეგ ამდენი ადამიანი არ გამოსულა, ხო? თავისუფლების მოძრაობაზე ძალიან ბევრი ადამიანი მიდეხით ქუჩაში, მაგრამ ამასაც მიეჩვია ოცნება და რაღაცა რევოლუციას აპირებენ, ამის პასუხს გეუბნებით, რევოლუციას აპირებენ. გადავდგით ჩვენ ნაბიჯი იმისაკენ, რომ ვინმეს მივეცით საშუალება ეთქვა, რომ აი იცი რა, ჩვენ რევოლუციას ვაპირებთ. აგერ ახლა ხანს თავისუფლების მოედანზე ასევე ძალიან ბევრი ადამიანი რომ შეიკრიბა. გადავდგით ნაბიჯი, რომ ჩვენ იგივე კანცელარიასთან მომხდარიყო, ან ისეთი რაღაცა კონკრეტული ასე თქვა ღონისძიება, რომელიც ასე თქვა გახდებოდა ხელისუფლების აი ამ პოზიციის გამყარების საფუძველი. ქართველმა ხალხმა თავისი მტკიცე პროტესტი აჩვენა, მაგრამ ეს პროტესტი არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაც სადღაც უნდა შევარდეს და ვიღაც სადღაც უნდა გამოვარდეს. არა, მეგობრებო, ჩვენ მშვიდობიანად, მაგრამ მტკიცედ, მაგრამ პერმანენტულად და საქართველოს კონსტიტუციის განმტკიცებული უფლებების რეალიზაციით მოქმედებთ ქუჩებშიც და მოქმედებთ აქციებზეც და თუ ვინმეს არეულობა უნდა, ის იყო, რაც ასე ვთქვათ, გააკეთეს რამდენიმე დღეს, როცა მიშა გადაიყვანეს გლდანში მოტყუებით იმ გათვლით, რომ ჩვენ ამდენი ადამიანი, მრავალი 10000 ადამიანი დავიძრებოდით და იქ რაღაცა ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, ბავშვი მიხდება, რა შეფასება მიეცემოდა ამას და რეალურად იყო ეს, რა შეფასებაც მიეცა ამ ყველაფერს. მე მინდა ცენტრი ემპათიას დასკვნა წავიკითხოთ, ხომ, მაყურებელმა, რომ მაყურებელს შევახსენოთ, ემპათიის ექსპერტთა ჯგუფის მიერ ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნა, ექსპრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მოპყრობას წამება დაფასებს მოკრეთ ეს ორგანიზაცია და აღნიშნავს, რომ სააკაშვილი საპატიმრო დაწესებულებებში ყოფნისას სხვადასხვა სახის ღირსების შემლახო მოპყრობას, მათ შორის ფსიქოლოგიურ ზეწოლას დაექვემდებარა, ხოლო გლდანის ციხის ავადმყოფოში გადაყვანისას დაექვემდებარა როგორც ფსიქოლოგიურ, ასევე ფიზიკურ წამებას და არანებაყოფლობითი სამედიცინო ინტერვენციის მცდელობას. ემპათიაში განმარტავენ, რომ ამ ყველაფერმა პაციენტს სამედიცინო მომსახურებაზე უარი ათქმევინა, რაც რისკის ქვეშ აყენებს მის სიცოცხლეს და საჭიროებს დაუყოვნებელ ზომებს პაციენტის სხვა სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის სახით. ამავდროულად ზეწოლის ფაქტების ინტენსივობისა და ხანგრძლივობიდან გამომდინარე, რაც შიმშილობის ხანგრძლივობასა და სამედიცინო დახმარებაზე უარის თქმაში აისახება და მიზნად ისახავს პოლიტიკურ შურისძიებას მიხეილ სააკაშვილის დისკრიმინაციასა და საზოგადოების დეზინფორმირებას, მივიჩნევთ, რომ კანონდარღვევები და ძალადობის გამოყენებული მეთოდები ერთობლიობაში უნდა შეფასდეს, როგორც პატიმრობაში მყოფი პოლიტიკოსის წამება. ეს არის ემპათიის დასკვნა და პრინციპში მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე, იმიტომ რომ მან მედიკამენტების მიღება შეწყვიტა, ის არენდობა იმ ექიმებს და უბრალოდ ამიტომ ამ პროფესორს გაწერეს. არანაირ დახმარებას დრო აღარ ითმეს, ძალიან მოკლე დროა და ჩვენ დროც ამოიწურა. რაღაცნაირად მინდა რომ კითხოთ ორივეს, როგორ ხედავთ პროცესის განვითარებას უახლოეს მომავალში, ხა გწელვადიან გეგმებზე და 2024 წლამდე რა მოხდება, იმასე ვერ კითხავთ, ეს მარტო ოცნება მიცის, რომ 2024-მდე არჩევნები არ იქნება.
Forma, თუმცა ხელისუფლების რეაგირებაც გასათვალისწინებელია. Ხო, ის რაზე რეაგირებს? Უცნაურია. Აქვე ჭორები ვრცელდება, რომ ივანიშვილი წავიდა, რაც სიმართლე გითხრათ, არმჯერა გიორგიას თქვენ გითხარით ბოლოს, რა იცით, თქვენ იცით ხოლმე რაღაც. Მსგავსი ინფორმაციების გახმაურება. Მოკლედ, როგორ ხედავთ პროცესს უახლოეს დღეებში? Გავაგზელებდით ხებართვის, სადაც ბოლოს გიორგი საუბრობდა რევოლუციაზე. Რევოლუცია უკვე მოხდა. Ამას ამბობ ყველა ეთერში, ყველგან, აბსოლუტურად ყველა მოქალაქეს საუბარში. Რევოლუცია მოხდა, მას შორის ამდენი მოსყიდვის, დაშნების, შანტაჟის, კადრების, პოლიტიკური ნიშნის დევნის, სამსახურიდან გააგდების მუქარის ყველაფრის ფონზე საქართველოს მინიმუმ ნახევარმა მათივე შედეგები თუ ამბობ, ხო, მე რეალურ შედეგებს კონგრესეთის გარშემო მინიმუმ ნახევარმა გადაერჩეს ხელისუფლება და უთხრა რომ ერთხელ სამუდამოდ ისინი წასულიყვნენ ხელისუფლებიდან, რომელიც მათ უკვე დიდი ხანია მინიმუმ ერთ წელია ნამდვილად უკვე აღარ ეკუთვნოდათ. ამაზე მეტი რევოლუცია რა უნდა მოხდარიყო ქართველ ხალხმა, აი ამ კატასტროფულ ფონზეც კი ქართველს ამას უთხარ, რომ მასში ვერ ხედავს ვერ ერთ მომავალს, ვერ ერთ პერსპექტივას, ვერც ევროპულს, ვერც მხოლოდ და მკაფიოდ ქართულს, ჩვენ ვერ ვხედავთ ვერაფერს, უკვე ჰაერი აღარ არის ამ ქვეყანაში, ხო? იხუთება. ქვეყანაში დემოკრატია მოხუთულია, სასამართლო მოხუთულია, ეკონომიკა სხვა არ ვახსენებ, რა ჭირს 30% გაზრდილი ფასები და მთელი უბედურება და დღეს გამოვიდა ბატონი გვენდაზე, ინფლაცია კიდე არ ვიცით, სასწავაო ხო, რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ არაფერი აბსოლუტურად არ იციან და ახლა ეს ხალხი გვეუბნება, რომ 24-მდე არ იქნება არჩევნები. ანუ მარტო ეს იციან და ინფლაცია საერთოება, ეგ არ იციან, ხო, ეკონომიკა საერთოება, ეგ არ იციან. ამიტომ ნახე ძალიან მარტივად ჩვენ ვაჩვენეთ და აი ეს გონია ჩვენი სიძლიერეა, ჩემი პირადი აზრით. აი რაც აგიჟებს კობახიზეს ასე ძალიან, ხო, ამიტომ ერთ დღეს გამოვარდა ერთი პარანოიდული ბოდი. ხო, აი ეს გამოვარდა. მე და რა მოყვა და რა მოყვება. ჩვენ მოვიხოთ და მოყვეთ. აი ეს კლავდნენ ნაციონალური მოძრაობის ოპოზიცია ზოგადად. კი ბატონო, აი ეს ქუჩის გადახმა. ანუ ოპოზიცია დაიჭირონ, ან არ ვიცი, რაღაცა უნდა მოხდეს. ხო, აგერ არის პროკურატურა, ხო, ქუჩის გადახმა. თუ ეს შენობა რაიმეს წარმოადგენს და მართლა ქაღალდზე არ არსებობს, აგერ ადგენ იქ ბატონების ხელთან გადაღამე, დაკითხული რა კობახიზე და ძალიან სულ მასშტაბიანი შესაძო დანაშაული ამხილა. ახლა ვალდებულება არის, რომ ის ამის თავაზე ეკას გამოკითხული. ასევე, როდესაც ის ციტირებს ხოლმე რაღაცა, როგორ ვთქვა, რაღაცა წყაროებს, მას იქ ვინმე შეახსოვს, რომ მას არ უნდა კონდეს ცნობა იმ წყაროებს, რომელსაც ციტირებს, მას შეიძლება კონტროდასოების ინფორმაციები და ის არის პარტიის თავმჯდომარე. ამიტომ კითხვა უნდა დაიპატოს ამაზე შტოთა განაწილების პრინციპით პარლამენტის წევრს და პარტიის თავმჯდომარეს. საიდან აქვს ცნობა იმ ინფორმაციები და რაღაცა ციტირებს? არ მოგვაწოდაო, ანუ ვიღაცა მომიყვაო, ასე თქვა. ასე თქვა. აი ვიღაცა თუ მოუყვა, ხა დაიპატო პროკურატურაში. ისიც და ვინც მოუყვა ისიც და კითხონ ერთი ვინაპირებდა და როგორ ელენე ხოშტარის მოწაფეს. წყაროს გაუქმებლობის უფლება აქვს მედიას. პარლამენტის თავმჯდომარეს არ აქვს. მას არ აქვს, რა თქმა უნდა. პოლიტიკოს რანაირად აქვს, თუ ვიღაც უფლებას ამზადებდნენ პროკურატურას უნდა ეთანხმოს ყველა ვარიანტში და პროკურატურამ თავისი ფუნქციები აღასრულოს. მაგრამ თქვენაბართო ამ კომახეთის ბოდოს გავაცხდე, მაპატიო საზოგადოება ამით გავასწია, ხო? ამით მინდა დავანახო რა. ჩვენ აი მეორე მხარეს ვართ ადამიანები, ვინც ვამბობთ რომ ჩვენი ნების სიმტკიცით მშვიდობიანად კანონის ფარგლებში, მაგრამ ძალიან ხმამაღლა, ძალიან ხშირად ყოველდღე პრინციპულად ვიხრებით საპროტესტო აქციებში ჩართული. ანუ ის კადრები, რასაც ჩვენ ახლა ხედავთ ეკრანზე, არ არის ტრაგედია. ანუ როგორც მე ვგრძნობდა ხვთები, ოპოზიციამ ზად არის რომ იყოს ასეთი დაჭერები. ეს არის ტრაგედია, ეს არის ქართული 20-ის აპოკალიფსის ხედავ ჩვენ აქ. როდესაც ადამიანებს არაფრის გამო, აი ესე ცხრებები დიდაცებენ და მიათრებენ. ეს აი საერთოდ ყოველდღე, აი უფრო მარტივად. შეიძლება ეს ყოფილიყო კურიოზულ მასშტაბებამდე მივიდეს. ყოველდღე დაიჭირონ დაუშვათ 200 კაცი და მე ვეღარ დატიონ ეს. ხალხი ამყოფს უყურებს, ხო, უყურებს ამყოფს და ყველა შემდეგი დღე, როდესაც ქართული ცება რჩება ხელისუფლებაში, რომელიც მას არ ეკუთვნის და რჩება აი ასე, არის მათი დამარცხებისგან გადადგული ერთით მეტი მყარი ნაბიჯი, უსურვებ რომ ეს გააკეთონ და ძალიან მალე ეს ყოფილი დაფორმდება პოლიტიკოდ სრულიად მშვიდობიანად. გიორგი. დი, ახლა ესე იგი, პირველ რიგში ეს საქართველოს კონსტიტუციის ის თავი, სადაც საუბარი არის ადამიანის ძირითად უფლებებზე, იწყება იმით, რომ ღირსება ხელშეუვალია და მას იცავს სახელმწიფო. დღეს სამწუხაროდ ღირსება ხელყოფილია და მას სახელმწიფო ვერ იცავს. რაც ეხება კობახიძის განცხადებას ხოშტარიასთან დაკავშირებით,
ესე იგი საქართველოს კონსტიტუციითვე დეპუტატი რომელსაც ინფორმაციას მიაწვდიან თავისი სადებუტატო უფლებამოსილების განხორციელების ფარგლებში შეუძლია რომ წყარო არ დაასახელოს მაგრამ ყოველობის დაგეგმო სადებუტატო უფლებამოსილების განხორციელების ფარგლები არ და ვერ იქნება ამიტომ ყობახიძის განცხადებაზე წესით უკვე უნდა ყოფილიყო დაწყებული გამოძიება პროკურატურაში ყობახიძე უნდა იყოს დაკითხული და მას არ აქვს უფლება ნინო როგორც მეცნეს რომ წყარო დამალოს და ასე თქვა არ დაასახელოს ამიტომ რაც ეხება იმას ვარ თუ არა ჩვენ მზად ბრძოლისათვის ვარ რა თქმა უნდა ახლაც აი თქვენთან ვინდრე მოგდოდეს მაგრამ მე მედია ვარ მაგრამ ჩემთვის რომ მოეყოლა ასეთი რამ ვინმეს მეც კი ვთხოვდი მას რომ წამომყოლოდა პროკურატურაში და ჩვენება მიეცენტეს იმდენად სერიოზული დანაშაულია რომ სისხლის სამართლის დავიცავდი წყაროს მაგრამ ძალიან ვთხოვდი ამ წყაროს რომ ორგანიზებული დანაშაულია ემხილა პროკურატურაში დაუჩოქებდი და შევეხვეწებოდი რომ წამომყოლოდა და ჩვენება მიეცა პროკურატურაში და ყობახიძე რატო იყო ასე მშვიდად არ ვიცი მართლა რომ გითხარ იმ შემთხვევაში თუ ის წყაროს არ გაამხელს მას შეიძლება სისხლის სამართლის პასუხისგებლობა დაეკისროს იმიტომ რომ გამოძიებას ინფორმაციას ვერ მიაწვდეს. რაც ეხება მას ჩვენ ვართ თუ არა მზად, რა თქმა უნდა ვართ მზად. აი ეხლაც თქვენამდე ვიდრე მოვიდოდი რუსთავის სასამართლოს მოვდივარ. ჩემი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სასამართლო პროცესი გამართა, სადაც ერთ მუხში გამამართლეს, მეორეში გამამტყუნეს, მაგრამ 46 ადამიანი რომ დღემდე ეხლა იზოლატორში რჩება. არც იციან სად და როგორ გადაიყვანეს. ჩემი საქმე რა მოსატანია იმასთან დაკავშირებით, მაგრამ ის რაც ხდება, მეგობრებო, მართლა ბრძოლის გარეშე, თავდადების გარეშე, შეუპოვრობის გარეშე, თავგანწირვის გარეშეც, ვერც ჩვენ თავისუფლებას მოვიპოვებთ. ვერც საქართველოს გავთავისუფლებთ და ვერც მიშას დავიხსნით ივანიშვილი პუტინის ციხიდან. ის არის დღეს პატიმარი, სამწუხაროდ ისტორიული უსამართლობაა რომ ის ზის, ასე ვთქვათ, პუტინ ივანიშვილის ციხეში, მაგრამ ჩვენი აქტიური ქმედებების შემთხვევაში და მოქმედებების შემთხვევაში მისას თავისუფალი იქნება და საქართველოს თავისუფალი იქნება. ესე იგი ყარყვარეს ციხეს ვერ გააკეთებენ და ესენი საქართველოდან რუსეთს ვერ გააკეთებენ. ნუ ციხეში ვეღარ დაეტევა ხალხი ამ ტემპებით თუ გააგრძელეს დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით აქტივისტებთან ერთად, ექსპერტებთან ერთად და გავაგრძელებთ პროცესზე საუბარს. დაუბრუნდებით ძალიან მალე.